მომწამის ამორძე შესაძლებლად დახმარება. ანუ ხეთაში ვარ, ხეთანთიანეთის მიმდებარე ტერიტორიაზე და მალე რომ მოხვიდა შეიძლება ხეთაში ხარ ბატონო, მისამართი რომ მითხრათ ქუჩა. არ ვიცი ქუჩა, კებაბ ჰაუსი აწერია, კარჩე რაღაც ადგილია. ხო და ჩხუბი მოხდა და მალე რომ მოხვიდა. ცხედის რაიონში ხარ თან ბატონო? ანუ ხო იცი ხო კაცია, ტელეფონით მიპოვეთ და მოდით მალე რა. თქვენი სახელი და გვარი? იაკობ ბრეგვაძე. რამდენი ადამიანი ჩხუბობს მისამართი გადავეცი ბატონო? არ ვიცი 10 ალბათ. კარგი, რაიმე საგანი ხომ არ ფიგურია სესხას ორი არაღიან დანა ან ასე შემდეგ. ანუ კარგი, მანქანით მოვიდნენ. დიახ. მოვიდა დავიმალე, იმიტომ რომ ადრე არ ხონდა მე შავრეული ყავი, ასე იარაღებია რაც, ჯოხის რკინის რაღაც ალბათ. მანქანით სესხას ორი არაღი არეჭირათ ბატონო? არა, არა. ოღონ მალე მოვიდნენ, იმიტომ რომ შეიძლება მანქანით ვარიან, წავიდნენ და მალე მოვიდნენ რა. და დაშავრულებით იქნებიან და. კარგი, ეს უშუალოდ მცხეთაში არის ბატონო, თუ მცხეთა მთიანეთის ტერიტორიაზე არის. აი, ბათუმიდან შემოსასვლელი ძარო არის მცხეთისკენ, მანდარის კებაბ ჰაუსი აწერია და ლოკაცია შეგიძლიათ ტელეფონით იპოვოთ და შეგიძლიათ მალე მოხვიდეთ რა. კარგი, მიღებული არის ბატონო, დაელოდეთ. კარგი. ალო. ბატონო იაკობ, 11-დან გიკავშირდები თქვენს მიერ განმოცემული ლოკაცია სამწუხაროდ ვერ მოძებნებთ კებაბ ჰაუსი სწორად მესმის? არაგვის ხიდი ხო იცი სადაც? არაგვის ხიდი? ხო. დიახ, არაგვის ხიდი შემდეგ? ზუსტად არაგვის ხიდზე. ზუსტად არაგვის ხიდზე უნდა მოვიდეს პოლიცია? კი, წერან დამირეკა პოლიციამ და მითხრა რომ ანუ აიო და რა ვიცი აბა. მოვარო. კარგი, გადავცემ ბატონო ამას. კიდევ რაიმე ორიენტირს ხო ვერ მომაწვით? ანუ არის ტიპები არიან არაგვის ხიდზე, რომლებიც არიან, რა ვიცი, დიაში დამნაშავები, იმიტომ რომ ანუ მანქანიდან გადმოვიდნენ და დაგვაყარეს ესე, რომ ვთქვა. კარგი, დაშავებულები არიან ბატონო, სასწაფო დახმარება არის საჭირო. წესით კი, მაგრამ ანუ რა ვიცი, არ ვიცი, კაროჩე, რა, უბრალოდ მოდით. დიახ, ანუ გასათავოსაც გადავეცი ბატონო, ეს თქვენი გამოსახება ზუსტად არაგვის ხიძზე უნდა მოვიდეს მცხეთაში. ხო. კარგი, დაიღოთ, თუ შეიძლება ტელეფონთან ყურადღებით იყავით. დიახ, გისმენთ. კი, ანუ ერთი წუთი. ეხა გადაეცით? არა ბატონო, გადაცემული არის ეს გამოძახება, უბრალოდ ვერ აგნებდნენ ამ ტერიტორიას, ანუ კებაბ ჰაუსი არ არის ესეთი მცხეთაში, როგორც ამბობენ. დიახ, ანუ ზუსტი ლოკაცია გვინდოდა. ერთი წუთი, ანუ შეგიძლიათ გააუქმოთ გადაცემა? აღარ არის ჩხუბი? ანუ აღარა, მოჩა ყველაფერი, დაიშალა ყველა, წავიდნენ. და რაღა აზრი აქვს ახლა რომ მოხვიდეთ? მარტო მე დამიჭერთ თუ რას იცით? დაჭერით თქვენ არ დაგიჭერენ ბატონო. გადავცემ ამ ინფორმაციას ყოველი შემთხვევისთვის, მაინც ზუსტად არაგვის ხიძზე ხართ, ანუ ბათუმიდან შემოსასვლელ გზაზე. გააუქმოთ, შეგიძლიათ გააუქმოთ. გადავცემ, დიახ, გაუქმებასთან დაკავშირებით ინფორმაციას ბატონო, მაგრამ თქვენი ლოკაციის დაზუსტება მინდა უსაფრთხოების მიზნით, რომ თქვენ ხართ ახლა ბათუმიდან შემოსასვლელ გზაზე, ბათუმიდან შემოსასვლელ გზაზე, არაგვის ხიძზე. კითხვაზე რომ გამცეთ პასუხი თუ შეიძლება. არაგვის ხიძზე, ბათუმიდან შემოსასვლელ. კარგით, გადავცემ ამ ინფორმაციას.